მიოცნება აგლდანში სააკაშვილიდან უპირისპირდეს, თუ მაგარია დააყენოს თავის კანდიდატურა და შემეჯიბროს. ასეთი განწყობით აპირებს სოსო ჯაჭვლიანი გლდანის მაჟორიტარი დეპუტატის მანდატისთვის ბრძოლას. თუმცა სულ ცოტა ხნის წინ სახალხო კრების სხვა წევრებთან ერთად არჩევნებში მონაწილეობის აზრს ვერ ხედავდა. რა მოხდა სვანეთში და რატომ გლდანში? მთავარ კითხვას დღეს სოსო ჯაჭვლიანი უპასუხებს. სოსო ჯაჭვლიანი პასუხობს მთავარ კითხვას. ბატონო სოსო, მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა. დავიწყოთ საუბარი შეხვედრით სვანეთში, სვანეთის მოსახლეობასთან შეხვედრით, რომელსაც ესწრებოდით თქვენც. ამ შეხვედრის ჩაშლას სცადეს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა. რა მოხდა? ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვინც ცდილობდნენ შეხვედრის ჩაშლას და ვისაც კოალიციის ლიდერი ესაუბრებოდა არჩევანის თავისუფლებაზე? პირველ რიგში მე მინდა სრულიად საქართველოს მოულოცო. კვირიკობა დღე იყო ეს, 28-ში. და ეს იყო უსუსური მცდელობა. აბსოლუტურად უსუსური მცდელობა, მაგრამ ყველაფერი რაც მათ ჰქონდათ სერიოზული ჩანაფიქრი, ალბათ კი არა ასეა. ჩვენ ჰქონდა, მე პირადად ჰქონდა ინფორმაციები, მათ ჰქონდათ მცდელობა, რომ საზოგადოება დაეპირისპირებინათ ერთმანეთთან და სამწუხაროდ, ანუ ჩვენს გასახარად მათ სვანეთში ვერ ნახეს ის ხალხი, რომელიც აი ამ პროტესტს გამოხატავდა. და ის საცოდავები, ისინი ხო ყველა ჩვენი მოქალაქეები არიან, ჩვენები არიან. სამეგრელო სოფლებში აკრეფილი ახალგაზრდობა იყო, რომ აი სიმართლე შეესაბამება ის, რომ ეს ადამიანები არ იყვნენ სვანები, არამედ ხელისუფლებამ სხვა კუთხეებიდან ჩამოყვანილი ადამიანების საშუალებით სცადა პროვოკაციის მოწყობა? ეს ისეთ რაშია, ის ადამიანები, ვინც მხარს უჭერდა სააკაშვილს, მათ როცა ბატონი ბიძინა ივანიშვილი ამობრძანდა სვანეთში, რამოდენიმე ადამიანი გამონაკლისი, ალბათ 1-2 ადამიანი, ვინც დარიგებულები იყვნენ. აი ერთი შემთხვევა მინდა მოუყვე. ერთი ქალბატონია, რომელიც დაჭერილი იყო სოფელ ხაიში, ხაიშის მკვიდრი არის, არ მახსოვს, დარეჯანი ქვია, და ეტყობა პრობაციონერია და დავალებული იყო რომ მოეწყო ეს პროვოკაციები. და სხვათა შორის ის ქალბატონი არის, როგორი ქალბატონი, თავის დროზე თავისი ბიზნესი ჰქონდა, ყველაფერი, და ყველასთან ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა. ყველასთან? ვისთან? აბსოლუტურად ყველასთან. თავისი ბიზნესი ჰქონდა, თავისი და აქედან გამომდინარე დავალეს ეტყობა, სერიოზული დავალება ჰქონდა. მაგრამ შინაგანმა სისუფთავემ, მისმა შინაგანმა, ბოდიში ამ სიტყვას ვიხმარ, ვერ გაქაჩა და ვერ შეასრულა ამათი ამოცანა. ესე იყო პირველი შეხვედრა ხაიში. ნორმალურად ჩაიარა ყველაფერმა. მერე იყო ჭუბერი და მერე იყო ბეჩო. ბეჩოს მერე იყო მესტია. მესტიაში აბსოლუტურად ის ადამიანები, ვინც სააკაშვილს უჭერდა მხარს, აი გეფიცები, სამივე შვილს ფიცავარ. ხომ გვისმენენ ახლა მესტიელები? გვისმენენ. ამოყვანილი ყავდათ ეს ახალგაზრდები, იქ ბაღია. სხვათა შორის ერთი წელი მე სვანეთში არ ვიყავი, ჩემ და სამწუხაროდ იმ ადგილს ეძახიან ცენტრია, სეტი. ფაქტიურად ეს იყო მთელი სვანეთის, აი ახალგაზრდები, ვინც სვანეთში ჩამოდიოდა, საკრებულოსავით იყო მან. და იქ მიდიოდა აზრთა გაცვლა, გამოსვლა, და ფაქტიურად ეს სული ამოაცალეს და აბსოლუტურად აი აი რო შეხვალა რა, ჩემთვის ის ბავშვობა რაც იყო, სადაც მე გავიზარდე, ის დაიკარგა. როცა ლაპარაკი არის იმ აღმშენებლობაზე. თუმცა აშენდა სასტუმროები სვანეთში, ბატონო სოსო, აშენდა აეროპორტი, უბრალოდ გაარემონტეს. რა კარგი რაღაცაა, რომ ამას ლაპარაკობთ. ის სასტუმროები, რომლებიც აშენდა სოსო ჯაჭვლიანმა რამოდენიმე დღით ადრე, დაუბრონე 10 კაცზე, 12 კაცზე. იქ იყო ეს ინფორმაცია. ხო, დაუბრონე და სამწუხაროდ, ნუ ეხლა 10 კი არა, 100 კაცის და 200 კაცის მასპინძლობა შემიძლია მე მესტიაში, რაზია ლაპარაკი. მაგრამ მე მინდოდა რომ ადამიანები მოგიხსნეს ეს ჯავშანი რამდენადაც. მოგიხსნეს კი არა,
Ну, ისეთი შე მე მესმის მათი. მე მესმის მათი. Და მე მინდა უთხრა ყველას აბსოლუტურად. მე გამიხარდა რომ ისინი იქ მოედანზე არ გამოვიდნენ, ვერ გამოვიდნენ. რატომ ვერ გამოვიდნენ, იცით? ეს იცოდა ეთყობა სააკაშვილის რეჟიმის წარმომადგენლებმა იცოდნენ რომ იქაურები მაინც არ გამოვიდოდნენ და კისერს არ მოიჭრიდნენ და საცოტაები ახალგაზრდები 17 18 წლის ახალგაზრდები ამ მაისურებით, კეპებით, ხუთიანი Ну, ეს იყო სასაცილო და თანდგანად არ მინდა ეხლა სამეგრელო ისეთია ჩემი როგორც სვანეთი, კახეთი და წადით, წადით, წადით და ნუ ეს იყო ყველაფერი სასაცილო. თუმცა გავიმეორებ ისე და მე მეუბნებიან წადით. მართალია თქვენ მოგიხსნეს ჯავშანი, მაგრამ სასტუმროები აშენდა, აეროპორტი აშენდა. რა განწყობით დახვდნენ? სვანები რა განწყობით დახვდნენ? არა, ვისთვის აშენებთ ამ სასტუმროებს? ქალბატონო ეკა, თქვენ უნდა ახვიდეთ სვანეთში. თქვენ უნდა აბრძანდეთ სვანეთში გეუნები 3 წლის განმავლობაში ბუხშია გახვეული მთელი მესტია ეს არის მე არაფერი არ ვიჯერე აი რეფორმებზე როა ლაპარაკი პოლიციის რეფორმა ჩემთვის აბსოლუტურად არაფერი არა რატომ იმიტომ რომ აბსოლუტურად პოლიტიზირებულია ყველაფერი დაწყებული პოლიციიდან დამთავრებული სასტუმროებამდე შეიძლება განსხვავებული აზრის გამო განსხვავებული აზრი რო გაქვს სხვათაშორის ეხლა რა განაპირობებს სვანეთში მოსახლეობის განწყობას ეკნასოს მე მინდოდა დამეწყო რითი რითი მინდოდა დამეწყო ჩვენი საუბარი მაგრამ სამწუხაროდ კი არა მოგეცემათ საშუალება ბძანით მე რითი მინდოდა დამეწყო საქართველოს მინდა მოულოცო ლაშა შავდათუაშვილის გამარჯვება ოლიმპიური ჩემპიონი გახდა უერთდები თქვენს მიულოცეს აი ასე გახდა ზვიადაური რომელმაც ცხენში დაახჩო სიხარულის ცხენში მთელი საქართველო და ჩვენ დღეს ვიცით რა დამოკიდებულება მისი განსხვავებული აზრიდან გამომდინარე ზვიადაურთან დამოკიდებულებაში მე მინდა მაგალითად მოვიყვანო რა მე რას წარმოვიდგენდი რომ 21 საუკუნეში საქართველოში ჩვენ ვილაპარაკებდით აი განსხვავებული აზრის მიუღებლობაზე ძველ საბერძნეთში ჩვენ წელთა აღრიცხვამდე მონა როცა გახდებოდა ოლიმპიური ჩემპიონი აი რომ აღიხსნათ თავადის რანგში აყავდათ და აბსოლუტურად თავისუფალი იყო ყველაფრიდან და მას მისი სიტყვა ეთქმოდა საზოგადოებაში და დღეს ახდება საქართველოსში ოლიმპიური ჩემპიონები უნდათ რომ დაიმონონ მე რაზე ვლაპარაკობ ლაშაზე დღეს ხომ უხარიათ არა ვიღაც ვიღაცეებს უხარიათ შეიძლება იგივე მდგომარეობაში აღმოჩნდეს ლაშა როგორც ზვიადაური შეიძლება თეფშებს ებრძოლო შეიძლება რადიოს ხმას ებრძოლო ეს ხო ყველაფერი რას ნიშნავს ნიშნავს იმას რომ შენებძი ადამიანის თავისუფალი აზრის გამოხატვას შენებძი ადამიანის თავისუფლებას ჩი მოსახლეობის განწყობაზე რა მოქმედებს ტურიზმის ცენტრად გამოაცხადა პრეზიდენტმა სვანეთი დაიწყო იქ აღმშენებლობა როგორ დაგხვდნენ ქართულ ოცნებას როგორ დაგხვდნენ სოსო ჯაჭვლიანს როგორ საპიარო ისეთი პატარაა სვანეთი რომ მან შეიძლება ეს ტელევიზია ეხლა მოგეხსენებათ ისე შეიძლება ეს ყველაფერი გააპიარო სხვათაშორის ერთი ჟურნალისტი მოდის ველაპარაკება და ვლაპარაკობთ ეხლა რაღაცას მეკითხება იქ შევატყვე რომ რაღაც ვერა თავის აზრში ჩამოყალიბებული და ვკითხე შე როგორ წარმოგიდგენია შე როგორ წარმოგიდგენია რამდენი ამომრჩეველი იქნება სვანეთში და რას მეუნება იცი სულ ცოტა 300,000 ხომ ხარტო მეუთხარი დიდი მადლობა ეთყობა 300,000-იან რეზონანს ვიწვევთ სვანები ამიტომ აქედან გამომდინარე საპიარო თვითონ აი ადამიანი თვითონ უნდა ავიდეს იქ და შენ თვითონ დარწმუნდები რა სიტუაციაა მან მე მინდა ჩემ სვანებს მიუმართო ჩემ სვანებს მიმართო. ეხლა მე გლდანის მაჟორიტარი ვარ. გლდანის მაგრამ მე ჩემ სვანებს აბსოლუტურად ყველაფერი მოხდა სვანეთში ისე როგორც უნდა მომხდარიყო. რაც ქონდა ჩანაფიქრი, ყველაფერი მოხდა საპირისპიროდ. აბსოლუტურად ყველაფერი. მე აი რამდენი სურათი გადაიღეს იმ ნაციონალების აქტივისტებმა მოდიოდნენ და თუ შეიძლება სოსო შენთან ერთად სურათი გადავიღოთო. აი ამის მოწმია უამრავი ადამიანი. ძალიან მე შემეცოდენ ისინი უბრალოდ.
Ну, ესენი იყო როგორიც, აი, გაუთვითცნობილი. ბატონო, ძალიან დიდი სიყვარულით საუბრობთ ახლა სვანეთზე. მთავარი კითხვა ჩემი დღევანდელი გადაცემის თქვენთან სწორედ ამას შეეხება, ოღონდ მაშინ როდესაც სარეკლამო ბლოკის შემდეგ დაუბრუნდებით. რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით სოსო ჯაჭვლიანთან ერთად. სოსო ჯაჭვლიანი პასუხობს მთავარ კითხვას. ბატონო სოსო, დღეს თქვენ მაჟორიტარობის კანდიდატი ხართ გლდანში და არა სვანეთში, რომელსაც ასეთი სიყვარულით საუბრობდით. რატომ, რითი იყო ეს გადაწყვეტილება მოტივირებული? ისე მე ისე გამოდის ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე, რომ აი ჩემი ასაკიდან გამომდინარე 90% გლდანში მაქვს გატარებული, ესე რომ გლდანელიც ვარ. პირველი მიკრორაიონი. მაგრამ სვანი ხართ და გლდანელიც ხართ, რატომ არა სვანეთში? სვანეთში ну ალბათ ესე ჯობია. თქვენი გადაწყვეტილება იყო ეს თუ არა? არა, ჩემი გადაწყვეტილება რა, მან ჩატარდა პრაიმერები ჩატარდა და იმის მიხედვით იყო ეს ყველაფერი შერჩევა და ჩემთვის უზარმაზარი პატივია და ასუხის მგებლობა ძალიან დიდი. რამე თუ ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაიონია გლდანის რაიონი და აქედან გამომდინარე პირველი მიკრორაიონი როცა აშენდა მე ძალიან ვარ დაკავშირებული გლდანთან. აგარაკის გლდანში მაგ გლდანის თავზე და გლდანში ვცხოვრობ, დედაჩემი გლდანში ცხოვრობს. ასე რომ ეს ჩემთვის მართლა დიდი პატივია. მინდა ჩემ გლდანელებს რა უთხრა, ჩემს გლდანელებს. იცით, აი სხვა რაიონზე რო ყოფილიყო მართლა, იყო ლაპარაკი რამოდენიმე სხვადასხვა რაიონებზე, ჩემთვის იქნებოდა დისკომფორტი. აი ფსიქოლოგიურად და ყველა აი ადამიანი რომ კომფორტულად იგრძნობ თავს, გრძნობ გლდანში. მართლა გულწრფელი ვარ ჩემს საკაშულით გამოიწვიეთ. იყო მართლა საუბარი ვერსიების დონეზე. ესე ხო არ იყო ერთ-ერთი მიზეზი რომ სწორედ გლდანში იყო საუბარი რაზე? იყო საუბარი რომ აი ქართული ოცნება და ჩემი ოცნება იქნება სააკაშვილი თუ დადგება გლდანში. მე საერთოდ ესეთი ბედი მაქვს. ბავშვობიდან მე თუ ბოლომდე არ დავიხარჯე, არაფერი არ გამომდის. სააკაშვილი თუ არ დადგა, არ დაიხარჯებ. არა, მე არაფერი არ გამომდის. ბავშვობაში მამაჩემი იყო სამხედრო კომისარი, ოღონდ როგორი კომისარი იყო, იცი, ცოტა ესეთი. კომისრებში პატიოსანი კომისრები რო იყვნენ თავის დროზე. ხო და ჩემი ნატურა იყო, რომ მეყიდა ველოსიპედი. ჩემი სიყვარული იყო პირველი ველოსიპედი და ისე დავიხარჯე ბოლომდე. რო მე თვითონ 12 წლის ვიყავი, კაჩიგრად მუშაობდი და ვიყიდე ველოსიპედი. ესე რომ მე თუ არ დავიხარჯე ბოლომდე, მე არაფერი არ გამომდის და აქედან გამომდინარე, მე დიდი სიამოვნებით გამოვიწევდი სააკაშვილის დუელში, გამოვიწევდი გლდანის რაიონში და მე ვიქნებოდი ბედნიერი. სხვათა შორის მე და ლუკა კურტანიძემ აი სახალხო კრება, ჩვენ სახალხო კრები და ამ გადაწყვეტილების მერე სწორედ ეს შეკითხვა უნდა დამესვა, თქვენ გადახვედით ქართულ ოცნებაში თუ რჩებით სახალხო კრებას? სახალხო კრება არ არის პარტია. სახალხო კრება არის საზოგადოებრივი გაერთიანება. ჩვენ სახალხო კრებიდან არსად არ წავსულ ვართ და დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ ბიძინას, რომ მოგცა აბსოლუტური სრული თავისუფლება. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია. ანუ თქვენ არ ხართ კოალიციის წევრი? ხართ მაჟორიტარობის კანდიდატი? მაჟორიტარობის კანდიდატი კოალიციიდან ვიყრით კენჩს. სხვათა შორის მე და ლუკა კურტანიძე დავდეთ ფიცი, რომ საქართველოში ამ 20-25 წლის განმავლობაში როგორა აირჩევენ დეპუტატს და მე სანთლით ეძებენ. ეს ჩვენ უნდა დავარღვიოთ. სხვათა შორის ამ რამოდენიმე დღის წინ იყო გაზეთში ინტერვიუ აიღეს და მოუწოდეთ ჩემ გლდანელებს, შეინახეთ ეს გაზეთი და მე თუ იმას არ ყველაფერი ხომ არ შეიძლება შენ გააკეთო შენ ადამიანების გვერდით, ის ვინც შენ აგირჩია მათ ბოლომდე უნდა დაიხარჯო და გვერდში დგომა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მორალური მნიშვნელობა აქვს და ის გაზეთი თუ მე ესე არ მოვიქცევი, შეგიძლია თავისუფლად გადამახიოთ თავზე. არ გადაგახევთ, მაგრამ გაგახსენებთ აუცილებლად თუ გახდებით დეპუტატი. ბატონო სოსო, ზუსტად რა სახის შეთანხმება შედგა მაჟორიტარებთან დაკავშირებით სახალხო კრებასა და ქართულ ოცნებას შორის? სახალხო კრება ჩვენ აი საზოგადოებას მინდა უთხრა რა?
რომ ლაპარაკი არის სახალხო კრებიდან ლუკა და სოსო წამოვიდნენ, ჩვენ არსად არ წავსულვართ. ეს იყო შეთანხმებით. ჩვენ სახალხო კრებაში დავჯექით, იქ შემავალი პარტიები ვისაუბრეთ ამაზე, ამის შესახებ პრესაშიც დაიბეჭდა. Იყო ინფორმაცია, მე მგონი ამომწურავი და ეს იყო ყველაფერი შეთანხმებით, ესე რომ ის ადამიანები, ვინც ლაპარაკობენ სოსო ჯაჭვლიანს და ლუკა კურტანიძეს, ჯიშად არ აქვთ ღალატი. ესე რომ ჩვენ სახალხო კრებიდან არსად არ წამოვსულვართ. ეს იყო ყველაფერი შეთანხმების დონეზე. მაგრამ ჯერ კიდევ რატომ აგიხსნით? რატომ? როცა ბატონი ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა პოლიტიკურ ასპარეზზე, ჩვენ სახალხო კრება ამას მიესალმა. Мере იყო თუმცა არაპირებდით ნინო ბურჯანძის გარეშე ივანიშვილთან და კოალიციასთან. რა თქმა უნდა ამ ყველაფრის მერე სახალხო კრება ეს პრესაში, ტელევიზიით იბეჭდებოდა, ტელევიზიითაც იყო, რომ ჩვენ ლაპარაკობდით ერთიანობაზე, რომ ყოფილიყო ერთიანი ფრონტი, ჩვენ არ გვინდა კოალიციაში შემოსვლა, ჩვენ არ გვინდა პარტიული სიები, ის არ გვინდა, ეს არ გვინდა, ოღონდ იყოს ათ კოალიციის შემადგენლობის ხო არ გვინდა არაფერი, ოღონდ იყოს, რომ საზოგადოებისთვის იყოს გასარკვევი, რომ ჩვენ ვართ ერთად შეთანხმებით იყოს. ბატონმა ბიძინამ ამ ყველაფრის მერე გააკეთა ასეთი წინადადება: ნონა გაფრინდაშვილი, ლუკა კურტანიძე, სოსო ჯაჭვლიანი, თუ ისურვებენ ჩვენთან მოსვლას, ა თქვენ გინდათ ბრძოლა, თქვენ არსად შემოსვლა არ გინდათ, მე უკეთეს გთავაზობთ. მარტო სამს კი არა, იყოს კიდევ რამოდენიმე მისაღები კანდიდატურები. თუ ბრძოლა გინდათ ამ ყველაფრის მერე ის ნიშნავდა მისაღები კანდიდატურა. როგორ მისაღები კანდიდატურა? აი თქვენ ბძანეთ. კანდიდატს როცა კანდიდატურები უგვითხრა ივანე. მე ჩემ თავზე არ ლაპარაკობ, მაგრამ ნონა გაფრინდაშვილი და ლუკა კურტანიძე რატომ არ არის მისაღები? როცა ლაპარაკი არის საზოგადოებაში, ამდენი სპორტსმენები, ამდენი ხელოვანი ხალხი, ამდენი საერთოდ მე რა მაინტერესებს, იცით? ზურამ თქვა აზმაი ფარაშვილმა ძალიან კარგი რაღაცა, რასაც ხშირად ვიმეორებ ხოლმე. რა თქმა უნდა, პარლამენტში უნდა იყვნენ იურისტები, ის სპორტსმენები, ის მსახიობები და თქვენ. მე ვარ იმით, რა ქვია, მე მსახიობი არა ვარ, მე სარეჟისორო მაქვს დამთავრებული და პედაგოგიური ფაკულტეტი. ასე არიან უამრავი სპორტსმენები და იქ უამრავი, ვისაც იურიდიული აქვს დამთავრებული, ზოგს ეკონომიური აქვს დამთავრებული. მაგრამ მე რა დავაშავე, თუ როდესღაც ვიჭიდავე, მე რა დავაშავე, თუ სადღაც გადამიღეს. მაგრამ ჩემ შეკითხვას დაუბრუნდები. ნინო ბურჯანაძე არ თანამშრომლობს ბიძინა ივანიშვილთან. თქვენ ხართ მაჟორიტარი სწორედ ქართული ოცნების მხრიდან. ماشي როცა ამბობდით რომ ბურჯანძის გარეშე კოალიციასთან არ ითანამშრომლებდით. მე საიდუმლოდ გეტყვით. კიდევ ბევრ რაღაცას გაიგე. დიახ. ეხლა არ იტყვით მიზეზი? ეხლა არ ვიტყვი. კარგი. არა, მიზეზი არის, იცით როგორ? აი თქვენ ბრძანდებით ჟურნალისტი და მოდიხართ სოსოსთან, ლუკასთან და ქალბატონ ნონასთან და ეკითხებით. კასო, თქვენ კაი დედმამიშვილებო, სამი თვეა, ოთხი თვე ლაპარაკობთ ერთიანობაზე, არ გვინდა ის, არ გვინდა. ამაზე კარგი წინადადება გინდა? ერთიანობა თუ გინდა? ანუ მაშინ გამოდიოდა როგორ იცი, ჩვენ ამაზე უარი როგორ თქვა, გამოდის უკვე კაპრიზი. ხომ ასეა? გასაგებია. ლოგიკა ხო? გასაგებია. რა მაშინ? უფრო მეტიც თქვენს და სახალხო კრების ძირითად შემადგენლობასაც საერთოდ გჯეროდათ, რომ მიხელ სააკაშვილის ხელისუფლების პერიოდში არჩევნებში არ ღირდა მონაწილეობის მიღება. აი ამ ხრივ რა შეიცვალა მაშინ? დღეს თქვენ პირადად როგორც მაჟორიტარი იყრით კენჩს? მე დარწმუნებული ვარ იმაში, მე თვითონ შინაგანად დარწმუნებული ვარ, მაგრამ ყველაფერი ბრძოლით მიიღწევა. ბრძოლით მე ვლაპარაკობ, იმით ხმლებით და იმით კი არა, ბრძოლა. სხვათაშორის როგორა, რასაც ესენი აკეთებენ, ესენი ხო წესების გარეშე ჩხუბობენ. აბსოლუტურად ყველანაირი წესი დარღვეული აქვს. ესენი ამორალები არიან, აბსოლუტურად ამორალურად იქცევიან. აი ყველაფერი რაც ჩვენს ირგვლივ ხდება, რაც მოხდა კარალეთში, ყველგან რომელი ერთი ჩამოთვალო, აბსოლუტურად ყველანაირ წესს არღვევენ. ყველანაირ წესს არღვევენ და როგორ შეიძლება? ამიტომ ამათეშინიათ მარტო. მე დავწმუნდი თბილისის მაგალითით, ქუთაისის მაგალითით, ოზურგეთის,
ცხეთის, გორის, ამათეშინიათ ხალხის ერთობის. ამან დაგარწმუნოთ, რომ ღირს არჩევნებში მონაწილეობის მიღება, მიუხედავად ბრძოლის წესებისა და რეჟიმისა. აი 27-ში მერტი მანქანა ვერ ვნახე თბილისში. პატრულზია აქ ლაპარაკი და სამართალ დამცავებზია და ზოდიმებზე, რა ქვია, კუდებზე და სოდებზე და აი ამებზეა ლაპარაკი ჯარზე. და ასევე იმ ქალაქებში, სადაც ძალიან ბევრი ხალხი შეიკრიბა. აი სად ახორციელებენ იმ ჩანაფიქრებს, სადაც მათ მიეცემათ, აი გიენებივით არიან ესენ. როცა იხელთებენ რაღაცას და სახალხო კრების დევიზია ასე, ძალა ხალხშია. ასე რომ ჩვენ თუ ერთად დავდგებით, ჩვენ ძალიან ბევრ რაღაცას მივაღწევთ. ესე იგი დღეს გჯერათ, რომ არჩევნებში შესაძლებელია გამარჯვება მიუხედავად არსებული მე რისი მჯერა? ბრძოლის. თუმცა ბრძოლის გჯეროდათ ადრეც, მაგრამ არ გჯეროდათ არჩევნების ამ ხელისუფლების პირობებში? ამ ხელისუფლების პირობებში ძალიან ძნელია არჩევნებით მიაღწიო შენ გამარჯვებას. რატომ? აი მაგალითები უამრავია, მაგრამ იცით როგორ არის? აი მე როცა მინდა რომ აი მივიდე იმ არჩევნებამდე, მანამდე ესენი ყველაფერს ცდილობენ, ისე არიან უკვე დარწმუნებული აი ამ თბილისის, ქუთაისისა და ამ შეკრებებით, იმაში დარწმუნდნენ, რომ აბსოლუტურად მათ არავინ არ ემხრობა. და აქედან გამომდინარე, მათ უნდათ რომ საზოგადოებაში მოახდინონ საზოგადოების დაპირისპირება. და ამას ისინი ახერხებენ, როცა ცოტა ის ხალვათობა ამ ხალხის და როცა ერთად ვართ, აი ამის იმედი მაქვს, ამაში არის რაღაცა. და კიდევ ერთი, ბატონო, ჩვენი საუბრის ბოლოს, თუ ვერ მოიგეთ გლდანში არჩევნები, დარჩებით პოლიტიკაში და დარჩებით რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური ძალის გვერდით? იცით რა, როცა ლაპარაკობენ, რომ რა გინდათ პოლიტიკაშია, სხვათა შორის ვინც მაჟორიტარები არიან ქართულ ოცნებაში, ყველას აქვს თავისი ისტორია და წარმატებული ისტორია თითოეულ მათგანს. სხვათა შორის, როგორ მომწონდა ტელევიზიით, რომ იყო გვარებს ჩამოთვლიდნენ ამ იმედზე, ესენი ვინ არიან? ვაფშე ვინ არიან? ოდიში ამ სიტყვას, ესენი ვინ არიან? მანამდე რას აკეთებდნენ? საზოგადოებისთვის რა გაუკეთებიათ? პოლიტიკაში დარჩები თუ არა, მეკითხებით. პოლიტიკა თვითონ მოვიდა ჩვენთან, თვითონ ჩვენთაგანის ოჯახში შემოვიდა და გვაკონტროლებენ და აქედან გამომდინარე ჩვენ იძულებული ვხდებით და მე მიმაჩნია, რომ თითოეული ადამიანი, ვისაც რამე გაუკეთებია, ვისაც ერთი კაცი მაინც ისნობს საზოგადოებაში, ის თუ ამ უსგავსოებაზე, ამ უნამსობაზე, ამ სისაზაგლეზე ხმას არ მოიღებს, ის ჩემთვის აბსოლუტურად ნულია. ანუ მარცხისა თუ გამარჯვების შემთხვევაში ჩვენ სიმართლის თქმაში ვერევით. მაგრამ აი ეს პოლიტიკაში მიუხედავთ იმისა გაიმარჯვებ თუ არა? რა თქმა უნდა დავრჩეთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. სოსო ჯაჭვლიანი პასუხობდა მთავარ კითხვას. გადაცემაში რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ ნოდარ ხადურთან ერთად დაუბრუნდებით. ნოდარ ხადური პასუხობს მთავარ კითხვას. საღამოშტობისა ბატონო. საღამოშტობისა. რა პოლიტიკური წონა აქვს დღეს ბანკ ქართულს პოლიტიკურ ორთაბრძოლაში? ოქტომბრის პირველივე განცხადებების შემდეგ, ივანიშვილის განცხადებებს გულისხმობ, პირველივე დარტყმა მიადგა სწორედ ბანკს. პოლიტიკური წონა ბანკის ამაში მდგომარეობს ჩემ მთავარი კითხვა. მართლა ძალიან სერიოზული საჯილდაო ქვა, რომელიც ხელისუფლებამ აირჩია ბანკი ქართულ და გონია, რომ ახლა ბანკ ქართულზე მიყენებული დაუშვათ დარტყმებით განეიტრალებს ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ აქტივობას. ამდენად მთელი ასე ვთქვათ ნიაღვარი ხელისუფლების მხრიდან უკანონო ქმედებების მიმართულია სწორედ ქართულ ბანკ ქართულს წინააღმდეგ, ისევე როგორც სხვა კომპანიების წინააღმდეგ, რომლებიც ასოცირდებოდა ბატონ ბიძინასთან, ისევე როგორც იმ ადამიანებთან, მაგრამ განსაკუთრებული დარტყმა მაინც ქართულს მიმართულებით წავიდა, ვინაიდან ხელისუფლება ფიქრობს, რომ ბიძინა ივანიშვილს აქვს მხოლოდ ერთი კაპიტალი ფული, რაში ძალიან ცდება. მაგრამ ბიძინა ივანიშვილს აქვს ძალიან დიდი კაპიტალი, ხალხის ნდობა და სიყვარული, და ფული, როგორც ბოლო მომენტიც და ბოლო დღეებიც აჩვენებს, არ ასრულებს დღეს ქართულ პოლიტიკაში მთავარ როლს. თუმცა მნიშვნელოვანია, მაგრამ ბანკი ქართულ მხოლოდ იმიტომ იქცა თქვენი აზრით დარტყმის ობიექტად, რომ ფულთან ასოცირდება ბიძინა ივანიშვილის? როგორც ჩანს, ხელისუფლებას გონია, რომ ბიძინა ივანიშვილს თუ შეუქმნის ფინანსურ პრობლემებს, დაამარცხებს ბიძინა ივანიშვილს და ასე ვთქვათ, ბანკი ქართულ სწორედ ამიტომ აღებული მთავარ
მიმართულებად ბიჟნაი ვანიშვილზე შეტევის. Კარგით, გასაგებია თქვენი აზრი იმის შესახებ, თუ ხელისუფლებისთვის რა პოლიტიკური წონა აქვს ბანკს, მაშინ რა პოლიტიკური წონა აქვს კოალიციისთვის, ან თვითონ კოალიციის ლიდერისთვის, ბანკ ქართულს. რას გულისხმობთ, რომ ხელისუფლება ცრუდ არტყმებს ახორციელებს და სინამდვილეში ბანკი ქართულ არ არის ასევე პოლიტიკური ობიექტი? მოდი დავიწყოთ იმით, რომ მას შემდეგ, რაც ბატონი ბიძინა წამოვიდა პოლიტიკაში და დაიწყო შეტევები ბანკ ქართულზე, ბატონი ბიძინა გადაწყვიტა, რომ ბანკი ქართულ გაეყიდა. და თქვენ იცით, რომ თუ არ ცდები მაისის დასაწყისში ბანკი ქართულ გასხვის და უცხოელ ინვესტორებზე. შესაბამისად, ფინანსური კავშირები და ასე ვთქვათ, საკუთრებითი ურთიერთობები ბანკ ქართულსა და ბიძინა ივანიშვილს შორის აღარ არსებობს. ეს არის ყველაზე საინტერესო, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი არის ასოციაციური ურთიერთობა. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ასოციაციური ურთიერთობებით თანაც არის მეხსიერება წარსულში, მაგალითად სტანდარტ ბანკის ისტორიას გავიხსენებ. ხო, ძალიან საინტერესოა, თუმცა როგორც რაც არის საზოგადოების მეხსიერებაში, ჩანს ბანკი ქართულ დიდი ხნის განმავლობაში ფუნქციონირებს საქართველოში, ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივი ისტორია აქვს ამ ბანკს და თან ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, იმიტომ რომ ეს ბანკი არ უკავშირდებოდა არც არავის ქონების წართმევასთან, არც არავის დაყადაღებასთან და ასე შემდეგ. ანუ ეს იყო გარკვეული პროექტი, როგორც თავად ბატონმა ბიძინამ ბრძანა, ეს იყო პროექტი, რომელიც შექმნილი იყო საქართველოში იმისათვის, რათა განეხორციელებინა ინვესტიციები, თუმცა გარკვეული მოსაზრებების გამო და მათ შორის იმის გამო, რომ საქართველოს სხვა საბანკო დაწესებულებებს ხიფათი არ შექმნოდა თავის დროზე, ბანკი ქართულ არ ახორციელებდა სერიოზულ ინტერვენციებს საქართველოში, საქართველოს ფასიანი ქაღალდების ან კაპიტალის ბაზარზე. ანუ გამომდინარე თქვენი საუბრიდან, შეგიძლიათ განაცხადოთ, რომ ბანკ იქნება ხელისუფლების ხელში, ბანკი ქართულ თუ არ იქნება, ამას კოალიციისთვის და მისი ლიდერისთვის მნიშვნელობა არ აქვს? სასაკვირველია, ბანკ ქართულს არსებობა და დაუშვათ ის, რომ ბანკი ქართულ იყოს თავისუფალი და არ იყოს ხელისუფლების ზემოქმედების ქვეშ, მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ იქ არის უამრავი ადამიანი დასაქმებული, იქ განხორციელი და გარკვეული პროექტები, რომელსაც ეს ბანკი ემსახურება, ბანკი ემსახურება სხვადასხვა ორგანიზაციას, მათ შორის ემსახურება, მაგრამ ჩვეულებრივ საფუძველზე, კოალიციაში შემავალ რამდენიმე პარტიას, მათ შორის იმ პარტიას, რომელსაც მეც წარმოვადგენ, თუმცა ამაში ნამდვილად ვერ ხედავ ახლა დიდ ტრაგედიას, თუ დაუშვათ პირობითად ჩვენ მცირე ფინანსური რესურსებით სხვა რომელიმე კომერციულ ბანკში გავხსნიდით ანგარიში და ის მოგვემსახურებოდა. ბანკის თანამშრომლები ახსენეთ, სხვათა შორის დროებითმა ადმინისტრაციამ, ვიდრე ისინი გავიდოდნენ ბანკიდან, ძალიან დიდი პრემიები დაურიგა თანამშრომლებს. ძალიან საინტერესო ფაქტია, იმიტომ რომ როგორ ხსნით ამ ნაბიჯს, რა იყო ეს მათი მხრიდან კეთილგანწყობის გამოხატვა თანამშრომლების მიმართ, თუ ეს იყო ბანკისთვის ფინანსური ზარალის მიყენების მცდელობა? თავისთავად ცხადია, რომ ეს იყო ნაბიჯი, რომელიც მიმართული იყო იქითკენ, რომ ბანკ ქართულ შექმნოდა პრობლემები, იმიტომ რომ ერთი კვირის განმავლობაში, რეალურად დაახლოებით 8 თუ 9 თვის განმავლობაში, ეროვნული ბანკი ყოველდღიურ, ასე ვთქვათ, მონიტორინგს აწარმოებდა ბანკ ქართულს მიმართ და ფინანსური მდგომარეობა მათ ძალიან კარგად იცოდნენ, მით უმეტეს ბატონი ზარქვა თუ არ ვცდები, რომელიც ხემძღვანელობდა, ასე ვთქვათ, ამ ბანკს, მან ძალიან კარგად იცოდა რა მდგომარეობაში იყო ბანკი და თავისთავად ცხადია დამატებითი ხარჯები იმ ფონზე, როცა ბანკს აეკრძალა დეპოზიტების მიღება, რეალურად გამიზნული იყო ბანკის გაკოტრებისაკენ და იმ მისაკენ, რომ ეს ბანკი ვიღაცას ჩაეგდო ხელში სამუდამოდ. ქართულ ბანკის სამეთვალყურეო საბჭომ იძულებითი მმართველობის დროს გაცემული ყველა სესხი დღეს ცნო ბათილად. თვითონ იურისტები განმარტავენ ასე, რომ ეს ნიშნავს, რომ ბანკი ხელშეკრულებებიდან წარმოშობილ ვალდებულებებს იგულისხმება საკრედიტო ხელშეკრულებები 4 სამშენებლო კომპანიასთან არ აღიარებს. და ეს თავის მხრივ სამეთვალყურეო საბჭომ დააფიქსირა. ბატონო, და თუ ასეთი მარტივი იყო ამ საკრედიტო ხელშეკრულების გაბათილება, მაშინ რატომ დადგა პარასკევს ქართულში ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაციის შესვლის საკითხი საერთოდ? თუ კი ასეთი მარტივი იყო აი ამ გადაწყვეტილების გაბათილება, რის შედეგადაც თუ ბანკი ამ ვალდებულებას შეასრულებს, ირღვევა პარამეტრები და შესაბამისად კანონის თანახმად უნდა შევიდეს დროებითი ადმინისტრაცია? კი ბატონო, ანუ ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ხელისუფლებას გამიზნული ჰქონდა საბანკო სფეროში, სადაც მონოპოლიზირებულ სისტემაში ზედმეტი კონკურენტის თავიდან ჩამოშორება, მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ბანკის მეპატრონეები უცხოელი ინვესტორები არიან, რომელთაც აქვთ იმის რეალური საშუალება, რომ ქართულ ბანკი გაძლიერებულიყო და მას სერიოზული კონკურენცია გაეწია სხვა საბანკო დაწესებულებებისათვის საქართველოში. თქვენ იცით, რომ ალბათ 3-4 ბანკია საქართველოში, რომელიც ამინს ქმნის და ეს 3-4 ბანკი, 4 ბანკი შეშფოთებული უყურებდა იმას, რომ ქართულ ბანკს შეეძლო
დაუშვათ შემცირებინა საპროცენტო განაკვეთი და ასე შემდეგ. ამიტომ თავისთავად ცხადია ხელისუფლებასთან ასოცირებული წრეები მოწოდებული იყვნენ რომ ეს ბანკი გაკოტრებულიყო. შესაბამისად, მაგრამ უბრალოდ ვერ ვფიქრეს რომ აი ესე ძალიან მოკლე პერიოდში დასრულდებოდა ეს პროცესი. რომ ერთი რეალურად 7 სამუშაო დღეში, ამიტომ როგორც ჩანს ბოლო პერიოდში და განსაკუთრებით თქვენ იცით რომ აი იგივე პრემიერთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიღებულია მას შემდეგ რაც საბანკო დღე დასრულებული იყო და გადარიცხვები განხორციელდა და საბანკო დღის დასრულების შემდეგ რაც ასევე კანონდარღვევა და ეროვნული ბანკის დაუშვათ დებულებების და დადგენილებების დარღვევა, შესაბამისად ეს ყველაფერი მიუთითებს იქითკენ რომ იძულებითი მმართველი, რომელიც ხელმძღვანელობდა ბანკს ამ 7 სამუშაო დღის განმავლობაში, მომზადებელი შეხვდა დანიშნვასაც და განთავისუფლებასაც. რას ნიშნავს ბატონო და თქვენი აზრით ის რომ აი ოქტომბრიდან მოყოლებული მას შემდეგ რაც ქართულს ადგებოდა სხვადასხვა სახის ზიანი კანონი იქნა მიღებული გამომდინარე ქართულ ბანკიდან კი როგორ ხსნით იმას რომ სოლიდარობა სხვა კომერციული ბანკების მხრიდან არ ყოფილა მათ შორის იმ ბანკების მხრიდანაც რომლებიც პრინციპში უცხოური ინვესტიციების ხარჯზე არსებობს და ვერ ვიტყვით რომ ეს არის ლოკალური ბიზნესი ძალიან სამწუხაროა როცა ბიზნესი არის დაშინებული ქვეყანაში როდესაც ჩვენ საუბრობთ ზოგადად ქვეყანაში საინვესტიციო გარემოზე ეკონომიკურ ზრდაზე და ამ შემდეგ ყოველთვის ხაზი უნდა გავუსვათ იმას რომ ბიზნესი უნდა იყოს თავისუფალი სამწუხაროდ თუნდაც ის რომ კომერციული ბანკები არ გამოხატავენ ელემენტარულ სოლიდარობას იმ ბანკის მიმართ, რომელსაც შეეძლო პროცენტი დაეწია და ეს ბანკები ჩაეყენებინა საკმაოდ ძლიერ მდგომარეობაში თავის დროზე. არ გამოხატავენ არანაირ ელემენტარულ სოლიდარობას და პირიქით ძალიან დარწმუნებულნი არიან რომ კანონები რომელიც მიღებულია და რეალურად კანონი ხო ყველასთვის კანონი უნდა იყოს სრულდება დარწმუნებულები იყვნენ ღრმად იყვნენ დარწმუნებულები რომ ეს კანონი შესრულდებოდა მხოლოდ ერთი ბანკის წინააღმდეგ ასე რომ მე ვფიქრობ რომ აქ ისე მთავარი ამ შემთხვევაში არიღებდნენ ხმას თქვენი აზრით იმიტომ რომ კონკურენტი იძირებოდა თუ არიღებდნენ ხმას პოლიტიკური ცოტა გაიასნებული ქონდათ ბოდიშ ვიხდი რუსული სლენგის გამოყენებისათვის ისინი პოლიტიკური ზეწოლის ქვეშ იმყოფებოდნენ ეს ბანკები და პრობლემები რო არ შექმნოდათ ისინი ასე ვთქვათ სირაქლემას პოზიციაში იყვნენ. კარგი, თქვა დაირღვა ლიკვიდობის კოეფიციენტი ვერ გასცემს ბუნებრივია ქართულ ამ კრედიტებს და შევიდა ბანკში დროებითი ადმინისტრაცია ეროვნული ბანკის. ბანკისთვის ეს რას ნიშნავს? მე შეგახსენებთ რომ ასეთი რამე იყო საქართველოსში უკვე ერთხელ ინტელექტ ბანკთან მიმართებაში როცა რეალურად პრაქტიკულად ერთი დღეღამის განმავლობაში ინტელექტ ბანკი გახდა საქართველოს ბანკის ნაწილი თავისთავად ცხადია რომ ამის თეორიული შანსი არსებობს თუმცა დღეს ამას ექნება ძალიან ძიმე პოლიტიკური შედეგები მათ შორის მე ვფიქრობ რომ მაინც საერთაშორისო და წრეებში გაგრძელდება დავა უცხოელი ინვესტორების, რომლებიც რეალური მესაკუთრეები არიან ამ ბანკის და მე ვფიქრობ, რომ ის სახელმწიფოები, რომელთა მოქალაქეები არიან ამ ბანკის რეალური მფლობელები, მიმართავენ ყველა აღონისძიებას, მათ შორის არბიტრაჟი, მათ შორის სასამართლოები და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს სასამართლო არ არის, საქართველოს სასამართლოს ზემოთ სხვა სასამართლოები არსებობს საერთაშორისო მათ შორის. თუმცა ეს ყველაფერი მოითხოვს საკმაოდ ხანგრძლივ დროს. რეკლამის დროა ბატონ ნოდარ გადაცემაში, რამდენიმე წუთში მთავარი კითხვა ნოდარ ხადურთან ერთად ისევ დაბრუნდება. ნოდარ ხადური პასუხობს მთავარ კითხვას, ბატონ ნოდარ. ნოდარ ჯავახიშვილი უჩივის ბანკის ყოფილ მართვეს ვლადიმერ უგულავას მოითხოვს მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრას და კრედიტებზე კონტრაქტების ბათილად ცნობას. შევიდა სასამართლოშიც დღეს უკვე სარჩელი. თუ პოლიტიკას გამოურიცხავთ პრინციპში, აი ესეთი საკრედიტო ხელშეკრულებების გაფორმება კომპანიებთან სისხლის სამართლის ან რამე სახის დანაშაულია? ბანკის ფუნქცია ხო სწორედ ეს არის? გეტყვით ერთ. ანუ რა იურიდიული საფუძველი აქვს ამ სარჩელებს, აი ეს მაინტერესებს. იურიდიული საფუძველი აქვს, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი წესი, მით უმეტეს საბანკო სფეროში. არ ვიცი სხვას როგორ, მაგრამ მე დაახლოებით ერთი კვირა დამჭირდა იმისათვის, რათა ერთ-ერთ კომერციულ ბანკში სესხი ამეღო $20,000 რამდენიმე წლის წინ, რათა ბინა მეყიდა. მოვიდნენ ის ბინა ნახეს შეამოწმეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ჩემი შემოსავლები დათვალეს. დღეს რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, მე ბატონ ნოდარსთანაც მქონდა საუბარი და მე პრესით და ტელევიზიით რაც გავიგე, პრაქტიკულად ყველა რეგულაცია დარღვეულია. არ არის უზრუნველყოფილი ეს კრედიტები, არ არის მიზნობრიობა და ასე შემდეგ. ანუ და რეალურად არც იმაზე რა ქვია
კომიტეტზეა განხილული საკრედიტო კომიტეტი, ანუ ერთპიროვნული გადაწყვეტილება. ასეთი პირობებით აპირებდნენ სესხის გაცემას. მაგალითად, დროებითი მართველი ხელს აწერს ამ ხელშეკრულებას, რომ გასცეს სესხი და პირველი ერთი წელი კლიენტი, ანუ ეს ოთხი კომპანია, საერთოდ განთავისუფლებულია, როგორც ძირითადი თანხის, ასევე პროცენტის გადახდისგან. აი, ასეთი შეღავათიანი პირობები რას ნიშნავს? აი, ესეთი შეღავათიანი პირობები ნიშნავს იმას, რომ აქ გვაქვს საქმე მინიმუმ ბანკის გაკოტრების ძალიან უნიჭო მცდელობასთან და მეორე, თქვენ შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს არის კორუფციული გარიგება, ვინაიდან როგორცა არა კომპანია, რომელიც გაკოტრების პირასაა და სხვათა შორის ძალიან ძიმე, ბევრი ადამიანი ყავს მოტყილებული ასეთ კომპანიასო და თუ გავითვალისწინებთ ამ კომპანიის მეპატრონეების და უშუალოდ პოლიტიკურ მოღვაწეობას, მათ შორის ძალიან ნათელი ხდება, რომ აქ ჩვენ შეიძლება წმინდა პოლიტიკურ გარიგებასთან და კორუფციულ გარიგებასთან მქონდეს საქმე. საერთოდ როგორ ფიქრობთ, ის რომ დროებით მა ადმინისტრაციამ აი ესეთი სახის საკრედიტო ხელშეკრულებები გააფორმა და საუბარი არის 50 მილიონ ამერიკულ დოლარზე. რა სურს ხელისუფლებას ამ კონკრეტულ შემთხვევაში? პირდაპირ ვილაპარაკოთ ამაზე, მოდით. რა სურთ ის რომ არ დაუბრუნდეს ბანკი კანონიერ პატრონს და დარჩეს მათ ხელში? თუ სურთ რომ ბიზნესმენს კიდევ გადაახდევინონ თანხა ამ შემთხვევაში 50 მილიონი, მიზანი რა აქვს ხელისუფლების თქვენი აზრით? თუ გავითვალისწინებთ, რომ ბიზნესმენს ამ შემთხვევაში ქართლთან მხოლოდ ისტორია აკავშირებს, წარმოუდგენელია რა თანხა უნდა გადაახდევინონ კიდე დამატებით ეს 50 მილიონი დოლარი. ეხლა რაც შეეხება იმას, რა სურდათ, ეს არის ის ქონება, რომელიც ნოდარ ჯავახიშვილის ფიგურა არსებობს ბანკის თანამშრომლები. ეს ადამიანები ასოცირდებიან მაინც ბიძინაივანიშვილთან. Ну, მოგეთხარით, ისტორიულად ეს ასეა, ხო? ისტორიულად საქართველოსში გაჭდა менტალიტეტში და ადამიანებმა იციან, რომ ქართო დაკავშირებულია ბატონ ბიზნესთან, თუმცა უკვე დაახლოებით 3 თვეა ეს მის მფლობელობაში არ არის. ასე, მაგრამ ისტორიულად ეს ასე გონიათ და ხელისუფლებამაც ვერ ამოიერეცხა ტვინიდან, რომ ეს ბანკი აღარ არის ბიძინაივანიშვილის და ამ ბანკს ყავს სხვა მესაკუთრეები, რომლებიც, ხო, ზუსტად არ მახსოვს, 10%-ზე ნაკლებს ფლობენ თითეული მათგანი. ასე რომ, მაგრამ მეორეს მხრივ საუბარია იმაზე, რომ ოფისები, რომლებიც აქვს ამ ბანკს, რომ გადავიდეს ხელისუფლების ხელში, ის ინფრასტრუქტურა, რომელიც არსებობს და ასე შემდეგ, ანუ საუბარია იმაზე, რომ ჩალის ფასად ის ქონება, რეალური ქონება, რომელიც ქართოს აქვს, გადავიდეს გარკვეული. თუმცა თუ ეს ბანკი რეალურად აღარ არის ასოცირებული, რეალურად არ ეკუთვნის, უბრალოდ არ არის კუთვნილებაში კოალიციის ლიდერის, მაშინ რა დუღირთ მაგალითად ის პოლიტიკური სკანდალი, საერთაშორისო სასამართლოები, თუნდაც იმ ქონებათ, რომელიც ბანკს გააჩნია? აქ ერთი მომენტია, ხელისუფლება მიდის ვაბანკზე, იმისათვის, რომ აი თქვენ თავად ბრძანეთ, რომ მოსახლეობაშიც და წრეებშიც ეს ბანკი ასოცირდება ისე ბატონ ბიძინაივანიშვილის სახელთან, ამიტომ თუ ბანკს ძიმე დღეს ჩააგდებენ, მოსახლეობა იფიქრებს, რომ ხელისუფლებამ თავშოთ რაღაცა უპირატესობა მოიპოვა ამ ბრძოლაში ქართო ბანკის გამოყენებით. ასე რომ, ხელისუფლება ყველაფერს უყურებს პოლიტიკური ჭრილიდან, მას საერთოდ არ აინტერესებს არც ინვესტორების უფლებების დაცვა, არ აინტერესებს არც ეკონომიკის განვითარება, არც საბანკო სექტორი, არც დასაქმებული ადამიანები და არაფერი. მას აინტერესებს ერთადერთი რამ, რომ საქართველოსში მას პოლიტიკურ არენაზე არ ყავდეს მოწინააღმდეგე. რის თქმის საფუძველს გაძლევთ იმ კომპანიების ჩამონათვალი, ვისაც დაუდასტურებელი ინფორმაციით, რადგან ნოდარ ჯავახიშვილი ჯერჯერობით ამ ინფორმაციას არ ადასტურებს, დადებულია ეს საკრედიტო ხელშეკრულებები. დავასახელებ ამ კომპანიებს, თუმცა რა თქმა უნდა ეს არ არის ზუსტი ინფორმაცია და ზუსტი და ოფიციალური ინფორმაცია. ერთი ეს არის Tiflis Development-ი. მეორეა დექსუსის ერთ-ერთი შულობილი კომპანია, ეს არ არის ცენტრპოინტი ნამდვილად. არის საუბარი ასევე აქსისის შულობილ კომპანიაზე, არა თვითონ აქსისზე, და ასევე საუბარი ერთ ნაკლებად ცნობილ კომპანიაზე, რომლის პატრონსაც თავის დროზე ჰქონდა გარკვეული პრობლემები. ნოდარ ჯავახიშვილი ამბობს, რომ ეს არის წაქცეული კომპანიები. როგორ ხსნით, აი რას ნიშნავს სწორედ ესეთი ჩამონათვალი და რას ნიშნავს წაქცეული კომპანიები ამ შემთხვევაში და მათთან საკრედიტო ხელშეკრულების გაფორმება? თქვენი ტელეარხის ეთერში უსმენდი ბატონ ნოდარის გამოსვლას და ჩემთვის აღმოჩენა იყო, როცა გავიგე, რომ თურმე ევრობანკთან ჰქონდა დროებით ადმინისტრაციას მოლაპარაკება, რომ გადაგიხდით შეღავათიან კრედიტებს და ამ დროს პრაქტიკულად მკვდარ კრედიტებს იღებდნენ, უბრალოდ გასცემდნენ ისეთ კრედიტებს, რომლებითა უკან დაბრუნების არანაირი
რეალური შესაძლებლობა, თეორიულიც კი არ არსებობდა, არათუ რეალური. ამდენად ეს კიდევ ერთხელ თუმცა თვითონ ევრობანკმა არ მოისურვა. Ევროცხადე იმიტომ რომ ევრობანკისათვის ქართული ბანკი ყოველ შემთხვევაში ძველი ადმინისტრაცია იყო კარგი გადამხდელი, კარგი პარტნიორი და ის პროექტები რომელსაც ევრობანკი საქართველოს ახორციელებდა, ხორციელდებოდა ამ ბანკის მეშვეობით, შესაბამისად თავისთავად ცხადია რომ ასეთი პარტნიორის დაკარგვა ევრობანკში, სადაც განსხვავებით საქართველოს ეროვნული ბანკისა და საქართველოს ხელისუფლებისგან ფიქრობენ იმაზე რომ საქართველოში იყოს გარემო, მათ შორის ბიზნეს გარემო. შესაბამისად კიდევ ერთხელ დასტურდება ის მოსაზრება, რომ საქმე გვაქვს ძალიან ცუდ ჩანაფიქრთან, რომ ხელისუფლებას გაეკოტრებინა ქართული ბანკი და უამრავი ადამიანი დაეტოვებინა უმუშევარი. როგორ აღწერთ იმ ვითარებას, რომელიც არის დღეს არა მხოლოდ ქართულ ბანკში, არამედ თვითონ ქართულ ჯგუფში, არაერთი კომპანიაა გაერთიანებული, თითოეულ მათგანს ჰქონდა საკმაოდ სერიოზული პრობლემა, თუმცა თანხა გადახდილია მართალია სხვა მიზნით, მაგრამ შედეგად ჯგუფი უნდა დაბრუნებოდა კანონიერ პატრონს. მიუხედავად ამისა, დღეს ქართულში გრძელდება პრობლემები, თუ დამთავრდა ეს ისტორია? მე რამდენადაც ვიცი, ჯერჯერობით გრძელდება ეს პრობლემები სხვა საწარმოებთან მიმართებაში. თქვენ კარგად იცით, რომ მენეჯმენტ სერვისს აქვს პრობლემები და ამდენად მენეჯმენტ სერვისთან გაუქმდა ციცინათელას და ბათუმის დელფინარიუმის ხელშეკრულებები, ასევე რამდენადაც ჩემთვის ცნობილია ორი შეპესე, შეპესე ბურჯი და ელიტა ბურჯი, ასევე პრობლემა ქონება ხო გატანილია აუქციონზე, თუ არ ვწდები. ანუ აქაც საქმე გვაქვს აბსოლუტურად უკანონო ქმედებებთან ხელისუფლების მხრიდან. კოალიცია ნამდვილად ღებულობდა მომსახურებას შეპესე ბურჯისაგან, ბურჯმა შეიძინა ავტომანქანები და ჩვენ ისინი საბაზრო ფასად ვიქირავენ. მაგრამ კომპანიას ჩაუთვალეს მანქანების შეძენის მთელი ღირებულება, ჩაუთვალეს შემოწირულობა და არა ის მომსახურება, რომელსაც ის რეალურად ჩვენ გვიწევდა და სამწუხაროდ აი ესე პოლიტიკური მოსაზრებების გამო ხო ფიქრობენ რომ თუ კი გაყიდიან ბურჯის ავტომანქანებს ან დააყადაღებენ, ახლა კოალიციის ლიდერები ვერ შეძლებენ მოსახლეობასთან მისვლას და იმ ამბის მიტანას მოსახლეობამდე რომელიც არის და ეს შეეხება არამარტო კომპანიებს. თანხებსაც შეეხება თვითონ, ბატონო, და ცოტა დრო გრჩება და მოაკეთეთ რომ გაწყვეტინებთ იმ თანხას, რომელიც კახეთში სტიკი დაზარალებულთა დასახმარებლად ამ მიზნით ჩაირიცხა ყოველ შემთხვევაში ბიუჯეტში, თუმცა კოალიცია არ განაგებს ბიუჯეტს, განაგებს ხელისუფლება. მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ზუსტი გეგმა ამ თანხების კონტროლის დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ კოალიციის ლიდერები კარდაკარ დადიოდნენ და ეს არის თქვენი გეგმა, ამით მოხერხდება თქვენი აზრით? ვერთყვით, პირველი გარკვევა იმის, რამდენად მოხმარდა ამ ადამიანს ხელისუფლება კახეთის ტრაგედიასაც კი პიარისთვის იყენებს და სამწუხაროდ ამ პიარს შეეწირა დღეს ერთი ადამიანი რუისთან. თქვენ ალბათ იცით, რომ პრეზიდენტის ესკორტის ხო არ არის დადასტურებული რომ ეს იყო პრეზიდენტის ესკორტი, თუმცა სხვა პრეზიდენტი პრეზიდენტი იმყოფებოდა ჯერ ბორჯომში, მერე თელავში, ასე რომ რაღაცა ლინკები შეიძლება დაიდოს, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. ხელისუფლებამ არც კი დათვალა ზარალი, ისე გამოაცხადა ციფრი. ჩვენ ვიწყებთ ზარალის დათვლას და ვთვლით, დღეს კი არ ვიწყებთ, დაწყებული გვაქვს ეს ზარალის დათვლა, მათ შორის კოალიციის ლიდერების მონაწილეობით, მათ შორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების მონაწილეობით, ჩვენი შტაბების, ახალგაზრდების და ასე შემდეგ. უამრავი მოხალისია, უამრავი ადამიანია, რომელიც ამაში დაგვეხმარება და მეორე ნაბიჯი ეს არის, ყველა მიღებულ დახმარებას ჩვენ გავუწევთ კონტროლს. რამდენი დახმარება მიიღო ადამიანმა? ადამიანმა რომელიც დაკარგა პირობითად $60,000 მხოლოდ მოსავალი, მას პირდებიან 1500 ლარს და წარმოიდგინეთ, ეხლა 1500 ლარით მან მთელი წელი უნდა შეინახოს ოჯახი და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ხომ არ იყენებთ აი ახლა პიარის? არანაირად არ ვიყენებთ ამას პიარისთვის, ნამდვილად არ ვიყენებთ, იმიტომ რომ აქ საუბარია სახელმწიფოებრივ მიდგომაზე, იმაზე რომ ამ ადამიანებს რეალური დახმარება ჭირდებათ. ძალიან სამწუხაროა რომ ასეთი რამ მოხდა, ძალიან სამწუხაროა რომ ბატონ ბიძინას არ აქვს შესაძლებლობა სხვა ტიპის დახმარება გაუწიოს ამ ადამიანებს. ძალიან დიდი მადლობა. ნოდარ ხადური პასუხობდა მთავარ კითხვას, მე ხვალამდე გემშვიდობებით.